საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს გავუძღვებით 2007 წელ ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 276,268 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 26,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის სიძვლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტო ტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას. ვნახოთ, ვისთვის აღმუშტება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვგებო პირველ ეტაპზე, მე ტრადიციულად უნდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნდოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, რა კომბინაციას შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2007-ად. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 24. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არ შეფაზეთ თქვენს გულეთში. მეორე ბურთიც გზაშია. და მეორე რიცხვი არის 10. 24 და 10. ვნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღესაც ოქროს ბურთი. მაშ ასე მესამე რიცხვი არის 22. 24, 10 და 22. მეოთხე ბურთის მოლოდინში ვარ. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 11. გადავიმეორებ. 24, 10, 22 და 11. ვნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 32. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 24, შემდეგ 10, 22, 11 და 32. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს პარასკევია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟი 642 გათამაშება, სადაც თამაშდება 700,000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ და ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g. ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 920-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 599 ლარი. მშვენიერია, ვლოცავ ჩვენს მოგებულებს. ძალიან მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5:35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.